კომერციული ბანკების ნაწილი კი აცხადებს, რომ მიმდინარე წლიდან ბანკებისთვის მოგების გადასახადის გაზრდა სესხებს დამატებით კიდევ უფრო მეტად გააძვირებს. საბანკო სექტორში იმასაც ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ეროვნული ბანკი კაპიტალის ბუფერის ახალ მოთხოვნას წელსვე ამოქმედებს, ეს ასევე აისახება საკრედიტო პროდუქტების ფასზე. ანუ არის კიდევ ორი მიზეზი, რის გამოც შეიძლება, რომ წელს სესხები გაძვირდეს და დიდი ალბათობით გაძვირდება კიდეც. მთლიანობაში საბანკო სექტორი წელს საკრედიტო აქტივობის შენელებას, ნაკლებ მომგებიანობას ელის, რეფინანსირების განაკვეთის შემცირება კი რამაც ლარის სესხები პირიქით უნდა გაიაფოს რაღაც დონით, მაინც ზაფხულამდე არ არის მოსალოდნელი. რა მიმართულებით უნდა ველოდოთ წელს საკრედიტო პროდუქტებზე ფასების ცვლილებას და რამდენად ნუცა შუბაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში? ნუცა, ამ დროისთვის სესხების ღირებულება ისედაც საკმაოდ მაღალია, ნუ შეიძლება ითქვას, რომ რეკორდულად მაღალია იმ რეფინანსირების განაკვეთის პირობებში, რაც ასევე რეკორდულად მაღალია. კიდევ რამდენით შეიძლება გაძვირდეს ახალი რეგულაციების გამო, მათ შორის საბანკო სექტორისთვის მოგების გადასახადის დაწესების და კონტრციკლური ბუფერის გაპოზიტიურების გამო სესხებზე საპროცენტო განაკვეთი და ძირითადად რა ტიპის სესხებზე გისმენთ? ანა, როგორც წესი, როდესაც სესხების საპროცენტო განაკვეთებზე საუბრობთ ხოლმე, ყურადღებას ეროვნული ბანკის მონეტარულ პოლიტიკაზე და რეფინანსირების განაკვეთზე ვამახვილებთ. თუმცა მიმდინარე წელი საბანკო სექტორისთვის არაერთი რეგულაციით იქნება დატვირთული და ამ ფაქტორებსაც, როგორც ჩანს, საკმაოდ დიდი გავლენა ექნება საკრედიტო პროდუქტების ფასზე. ყოველ შემთხვევაში ასეთი მოლოდინები აქვს თავად საბანკო სექტორის წარმომადგენლებს. ერთ-ერთი რეგულაცია, რომელიც წელს სესხების განაკვეთის ზრდას გამოიწვევს, ბანკებისთვის მოგების გადასახადის 15%-დან 20%-ამდე გაზრდა. როგორც მაგალითად, ერთ-ერთ უმსხვილეს სისტემურ ბანკში, საქართველოს ბანკში აცხადებენ საგადასახადო ტვირთის ზრდა ლარის სესხებს დაახლოებით 0.2-0.3%-ით, ხოლო დოლარის სესხებს 0.5%-ით გააძვირებს. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კი ეროვნული ბანკი საბოლოოდ გადაწყვეტს ბანკებისთვის გაზაფხულიდან დამატებითი კაპიტალის დარეზერვების მოთხოვნის ამოქმედებას, ანუ ეგრეთ წოდებული პოზიტიური კონტრციკლური ბუფერის დაწესებას, ეს სესხების დამატებით გაძვირებას გამოიწვევს. საკრედიტო პროდუქტების ფასზე ასევე ნეგატიურად აისახება გლობალურად გაზრდილი საპროცენტო განაკვეთებიც, რადგან როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროპაში არა გამორიცხული მონეტარული პოლიტიკა დამატებით გამკაცრდეს, რამაც ასევე დამატებით უკვე საქართველოს ბაზარზეც უცხოური ვალუტის სესხებიც შესაძლოა რომ გააძვიროს. ნებისმიერ გადასახადის გაზდა იწვევს პროდუქციის გაძვირებას. ჩვენ შემთხვევაში პროდუქტი ეს არის ძირითადად სესხები. პროდუქტიდან გამომდინარე, ლარის სესხებზე ნაკლები იქნება, ალბათ 0.2-0.3%, დოლარის სესხებზე ალბათ 0.5%. ნებისმიერ დამატებითი კაპიტალური მოთხოვნის შემოტანა აუცილებლად გამოიწვევს გაძვირებას, იმიტომ რომ ეს უნდა აისახოს შესაბამისად ფასებში. ნებისმიერი ტიპის სესხების რეფინანსირების გაძვირება ასევე იწვევს სესხების გაძვირებას, ხო? ანუ ეროვნული ბანკი თუ ზრდის რეფინანსირების განაკვეთს, შესაბამისად იზრდება სასესხო პროცენტები, შესაბამისად მიიღება სესხების ზრდა, ვინაიდან მომხმარებელს არ შეუძლია რომ მაღალი პროცენტი გადაიხადოს ზოგიერთს და აქედან გამომდინარე ზრდა ნელდება. IFRS-ის ნაწილი მოგების გადასახადის წილის ზრდა, ანუ როგორც იყო მოწოდებული, რა ვთქვათ, დივიდენდის ხარჯზე სტრუქტურა შეიცვალა, მაგრამ რეალურად საბანკო სექტორისთვის მოგების გადასახადის გაიზარდა და მომენტალური გახდა, ანუ წინას არ გადახდები გახდა. და მესამე საკითხი არის, ანუ IFRS-ზე გადასვლა და ესტონური მოდელის გაუქმება. ანუ იცით რა არის, ეს პირდაპირ პროპორციულად ვერ გეტყვით ზუსტად რამდენი პროცენტით აისახება, მაგრამ ამაზე გავაკეთეთ განცხადება კიდევაც ასოციაციის ჭრილში, რომ გარკვეულწილად ამან შეიძლება დამატებითი მოთხოვნა გააჩინოს ხარჯების ოპტიმიზაციის ნაწილზე და მეორე ეს არის რო საპროცენტო განაკვეთების ზრდაზე შეიძლება აისახოს. ოღონდ მხოლოდ საპროცენტო განაკვეთებზე ნუ გავაკეთებთ აქცენტს. იქიდან გამომდინარე, რომ საპროცენტო განაკვეთების კორექტირება გარკვეულწილად მოხდება როგორც უცხოურ ვალუტაში მოზიდული სახსრების ფასიდან გამომდინარე, ასევე რეფინანსირების განაკვეთის ფასის ცვალებადობიდან გამომდინარე. მიმდინარე წელს ახალი რეგულაციების ამოქმედების და ასევე ეკონომიკური ზრდის ტემპის შედარებით შენელების ფონზე ბანკების საკრედიტო აქტივობის შენელებასაც ელიან. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს ეროვნული ბანკის მიერ სესხებზე დაწესებული არაერთი შეზღუდვის და რეგულაციის ფონზე წლის მეორე ნახევარში ბანკების საკრედიტო პორტფელის ზრდის ტემპი წლიურ 13-14%-მდე უკვე შენელდა. რაც შეეხება ფაქტორებს, რამაც შესაძლოა წლის მეორე ნახევრიდან სესხები გაიაფოს, ეს რა თქმა უნდა ეროვნული ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის შემცირება. თუმცა აღსანიშნავია,
ვიტყვი, რომ ამ მიმართულებითაც შეიძლება ითქვას, რომ მოლოდინები გაუარესებულია, თუ კი შაშან წლის ბოლოს ველოდით, რომ ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის შერბილებას წლის დასაწყისშივე შეძლებდა, ახლა მოლოდინმა უკვე ზაფხულამდე გადაიწია, რაც ბუნებრივია სესხების გაიაფებას დროში კიდევ უფრო მეტად გადაავადებს. პრინციპში იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერჯერობით მარეგულირებელი გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას შეინარჩუნებს, თავად ეროვნული ბანკის წარმომადგენლების განცხადებებშიც იკვეთება. მთლიანობაში გამოდის, რომ მიმდინარე წელს არსებობს როგორც სესხების გაიაფების, ასევე გაძვირების ფაქტორები და საბოლოოდ ყველაფერი იმაზე იქნება, საბოლოოდ განაკვეთები იმაზე იქნება დამოკიდებული, თუ რომელი ეს ფაქტორები ნეგატიური თუ პოზიტიური გადაწონის. ინფლაცია ჯერ კიდევ ძალიან მაღალ დონეზეა საქართველოში, ჯერ კიდევ ძალიან შორს არის მიზნობრივ მაჩვენებელთან, თუმცა თუ ინფლაციის მაჩვენებელი მომდევნო თვეებში დაიწყებს გარკვეულწილად შემცირებას და დასტაბილურების მიმართულებით წამოვა, მაშინ შეგვიძლია ძალიან ესე მარტივად ვთქვათ, რომ ჩვენს ეროვნულ ბანკსაც ექნება სტიმული იმისა, რომ დაიწყოს შერბილება მონეტარული პოლიტიკის. თუმცა ჯერჯერობით მნიშვნელოვანი ნიშნები ამის არ ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ეს მიწოდების ფაქტორები შერბილდა. ევროკავშირის შემთხვევაში არ არის მოსალოდნელი, რომ შერბილებას არ განიხილება, პირიქით ფიქრობენ, რომ შეიძლება კიდევ უფრო გამკაცრდეს უახლოეს მომავალში. ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე დაიწყეს ფიქრი, რომ შეიძლება ნელ-ნელა უკვე ძალიან მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლაზე დაიწყოს ფედმა ფიქრი. ძირითადად დადებითი ნიშნები შენიშნება უმრავლესობა მაღალ განვითარებულ ქვეყნებში, კონკრეტულად ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩანს, რომ ინფლაციამ დაკლება დაიწყო. შესაბამისად ველოდები, რომ თანდათან ეს აისახება საპროცენტო განაკვეთების დასტაბილურების და შემდგომ კლების მიმართულებით. საქართველოში ბევრი ნიშანია იმისი, რომ ინფლაცია პიკი გაიარა და შესაბამისად, როდესაც უფრო მეტი ამის დამამტკიცებელი ნიშანი გამოჩნდება, მოლოდინია, რომ ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთის მიყობა და დაიწევს და შესაბამისად საქართველოს საპროცენტო განაკვეთებიც დიდწილად მას მიყობა და დაღმასვლისკენ ექნება ტენდენცია. ჩვენს პროგნოზებში, შიდა პროგნოზებში ასე ვაკეთებთ, რომ საპროცენტო განაკვეთების შემცირებას გეგმავთ თანდათან წლის განმავლობაში. მიუხედავად შაშან დაწესებული არაერთი რეგულაციისა და ახალი მოთხოვნისა, საბანკო სექტორმა 2022 წელი საკმაოდ სოლიდური მოგებით დაასრულა. კერძოდ, შაშან წლის განმავლობაში ქვეყანაში მოქმედმა 14 კომერციული ბანკის ჯამურმა წმინდა მოგებამ 2,099,000,000 ლარი შეადგინა, რაც მცირედით დაახლოებით 6,000,000 ლარით აღემატება 2021 წლის მაჩვენებელს. სავარაუდო, რომ მოგების მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალი იქნებოდა, რომ არა ვითიბი ბანკ ჯორჯიას გარშემო განვითარებული მოვლენები, როგორც ვიცით, ბანკი არის სანქცირებული და ბუნებრივია ბანკმა გასული წელი ზარალით დაასრულა. მთლიანობაში კი, როგორც მოისმინეთ, ერთი მხრივ კომერციული ბანკები მიმდინარე წლისთვის, როგორც მომგებიანობის, ასევე ჯამურად საკრედიტო აქტივების შენელებას ელიან.